ნინა ქარსაძემ, პირადად შენ მოგიკითხავო. კარგად ყოფნას გისურვებო და იცოდე შენი იმედი გვაქვსო. გაიგე დედა? გაიგე დედიკო. მადლობა ნინა ქარსაძე. დიდი მადლობა. მიყვარდი. უდიდესი მადლობა ნინას და ყველას, ვინც კითხულობს დედას, ვინც ლოცულობს მის გამო რამდენი მწერთ სახელი და გვარი მომეცი და ლოცვაში მოვიხსენიებთ. აელიტა ხოტივარი გახლავთ ყველას ისედაც გწერთ, თუმცაღა ვინც მომწერთ და ვერ ვნახეთ თქვენი შეტყობინება, ბოდიშს გიხდით და ასე გეუბნებით, რომ აელიტა ხოტივარი გახლავთ და დიდი მადლობა თქვენი ლოცვით არის დედა, ზუსტად ვიცი. და რა თქმა უნდა ეს ცხენი სულ ჩემი გაკეთებული ცხენი სულ მის გვერდით არის და ვიცი რომ ძალიან ბატონო აი დაწერილი რომ რომელიც მიდის მიყვანს კაცი ის კაცი იმან უნდა მოიყვანოს კაცი და უნდა მიყვანოს. კაი გოგო ხარ შენ მიყვარს. მერე სიგნითი ეს გუშინ ყავდა და ბიჭებო მიყვარხარ. მოკლედ გუშინ ხანე წავედი ძალიან გვიან სადღაც 2-3 საათზე. დანიელ დარჩენა მინდოდა თუმცაღა არ დაიძინა დედამ მანამდე და ეს არის დანიელი სახლში მარტო იყო და მთხოვა მოდი მოდიო და მივხვდი რომ ძალიან როგორ იცით მის ფსიქიკას ძალიან კარგად აისახებოდა თუ მივიდოდი, ანუ იცით როგორ აისახებოდა რომ დედა მოვიდა ჩემთან, მე ამირჩია, აი ამას მივხვდი და ეგრევე გავარდი დანიელთან. დედამ სხვათა შორის ეძინა და ისე დღეს დავალაგე რაღაცა და მოკლედ მოვედით სადღაც შუადღეს და რომ მოვედი ეგ ქთანი მოვიდა ქალიშვილი და შემოვარდნე დილიდან აგრესიული იყო, ვერაფერი ვერ გაკეთე. ეს კი არის საძილე წამლებზე დამამშვიდებლებზე, ფსიქოტროპულებზე წამლები არ შველის დედას. აი საოცარი. მეთქი რატო არ შველის მეთქი, უკვე ერთი თვე რაც საავადმყოფოში ვართ დაახლოებით და უცვლიან რა არსად ეს მოკლედ ერთადერთი არის აი ძალიან ისეთი ძალიან ძლიერი რომ აძინებს ეგრევე. აი მხილა ისეთი დოზა არის რომ ეგრე ამას იყენებ ხოლმე ძირითადად როდესაც მე არ ვარ, მაგრამ რო დაძინებული რო არის ვერც აჭმევ და ვერც ვერაფერი ხო და ამიტომ მე რომ მოვდივარ მოგორია რომ შვილი მოვიდა და ეგრევე. დანიელს მივიყვან სკოლაში და რომ მოვდივარ ხოლმე დავუშვათ ესე აი გუშინ მაგალითად დღეს მივალაგე რაღაცა ყველაფერი მოვედი შუადღეს ნაჭამი არ იყო თუმცაღა დატოვებული იყო ყველაფერი. მე ისედაც მქონდა მოტანილი დედისთვის და ყველაფერი ერთმანეთში ავურიე და ყველაფერი ვაჭამე. ერთადერთი ეს აღარ მიჭმევია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო და ამას უკვე ღამე ვაჭმევ და ყველაფერი ვაჭამე. წყალიც კი თურმე მიაწოდეს და ესე ხელი აუკრა არაფერი და მოკლედ ღმერთი წყალო და წამლები მოვიდა ქალიშვილი წამლები ყველაფერი მომიტანეს რომ აი ეს მეცი ეს მეცი ეს მეცი და მათ გასავთ ესე ადვილად როგორ გამოგივიდა. მიდგომა ვიცი მიდგომა. დედოფალთან მიდგომა ვიცი კაცო როგორც უყვარს. აი ესე უნდა მოეფერო აი ესე უნდა მოეფერო და დაგიჯერებთ ყველაფერს ჩემი დედოფალი დედა. დღეს აქ გონი არ იტირო დღეს აქ დავჯერით. მოკლედ ძალიან მადლიერი ვარ რომ მიირთვა ჩემმა დედიკომ და მადლიერი ვარ თქვენი რომ წყალი გინდა დე? წყალი გინდა? მოგცემ ახლავე. და ძალიან მადლიერი ვარ. გინდა წყალი თუ არ გინდა? კიდე გინდა წყალი? უკვე წავედი მივხედავ დედას და მადლობა თქვენი ლოცვით ცოცხლობს დედა. მე ამის წამს და მჯერა. აბა დროებით მადლიერი ვარ თქვენი. უდიდესი მადლობა.